მხოლოდ ხშაბათია. და შვიდი გაკვეთილი მაქვს. მე ახლა თქვენთან ერთად ჩანთას ჩავალაგე. ნახეთ, ისე გაიუსა, რომ გაკეტვაც კი მიჭირს. მე დღეს თქვენთან ერთად ექსპერიმენტ ჩავატარე. ჩემ შანთას ავიღებ და სასწორზე ავწყობ. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით მოზარდთა უფლებები დაცულია, თუმცა ჩემი აზრით ეს უფლებები ირღვევა. მხატვრობაში მაქვს სკოლის მძიმე ჩანთა, რომელიც საშუალოდ 7-8 კილოგრამს იწონის და რომლის რევაც მოზარდს ყოველდღე სკოლაში უძევს. ექიმების აზრით, ხერხემლის გამრუდების ყველაზე დიდი მაჩვენებელი სწორედ სკოლის ჩანთების სიმძიმისგანაა გამოწვეული. ქალბატონო მარო, თქვენი აზრი მაინტერესებს ამ ჩანთებთან დაკავშირებით. რა შეიძლება გამოიწვიოს ყოველდღე 7-8 კილო ჩანთის ცრება მოზარდისთვის? 2012 წელს და პროგრამა წელსაც მიმდინარეობს, მაგრამ ახლა 2012 წლის შენაკებს ვახსენებ და მოსწავლე ის გამოკვლევა, პირველი მეორე კლასის მოსწავლეების გამოკვლევა და აღმოჩნდა გამოკვლეული 40%-დან 80% ძალიან მაღალი ხმადეთი წილი მოდის ორთოპედიული ხასიათის დარღვევებზე, ხოლო ორთოპედიული ხასიათის დარღვევებიდან ლიდერია სკოლიოზი 70%. თვითონ სკოლიოზის ჩამოყალიბებას ხელს სხვადასხვა ფაქტორები განაპირობებს. ერთ-ერთი გახლავთ გენეტიკური ფაქტორი, ჩვენი ახალგაზრდების გადაცება კომპიუტერით, ნაკლები ფიზიკური აქტივობა და რა თქმა უნდა მძიმე ჩანთაც არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელსაც წვლილი მიუძღვის სკოლიოზის ჩამოყალიბებაში. აუცილებელია ჩანთის დაღუპვის დროს სიმძიმე გადანაწილებული იქნას ორივე მხარეს თანაბრად, რომ ნაკლები იყოს მისი გავლენა ორგანიზმზე, ძვალსახელთა სისტემაზე. რა თქმა უნდა, მძიმე ჩანთას შეუძლია ეთამაშოს ერთ-ერთი ფაქტორის როლი სკოლიოზის ჩამოყალიბებაში. ექიმის აზრი უკვე გავიგეთ. მოდი ახლა წავიდეთ და ჩემი მეგობრის ჩანთა ავწონოთ. მაინტერესებს მისი ჩანთა რამდენი კილოა და მასაც ჩემსავით აწუხებს თუ არა მძიმე ჩანთების პრობლემა. მოდი დაურეკავ. კეთი გამარჯობა. სათხარ შენთან შეხვედრა მინდა. კარგი გამოვალარ, წახვიდე. ნიკა, პარკში უნდა წავიდე, ჩემი მეგობარი გველოდება. ეს არის ჩემი მეგობრის, ქეთის ჩანთა, რომელიც როგორც ხედავთ 8 კილოს იწონის. ქეთი როგორ მეცადები, არ გიჭირს ასეთი მძიმე ჩანთის ყოველდღე დილოთინა სკოლაში თრევა. კი, რა თქმა უნდა, მით უმეტეს მაშინაც 7 გაკვეთილი მაქვს. გეოგრაფიის წიგნი საშილად ძიმია, ისტორიისაც. სახლში რა უბრუნდები, ეგრევე თუ არ დავდე ჩანთა შემოსასვლელში, ისე მთელი დღის განმავლობაში წელი მტკივა, ფეხებიც ძალიან მტკივა. შესაძლოა ამ ჩანთამ სკოლიოზი გამოიწვიოს. ძიმე ჩანთა არა მარტო თქვენთვის, არამედ ჩვენთვისაც დიდ, ასე ვთქვათ, ობისაგან წარმოადგენს მასწავლებლებისთვის. რენმე ხნის უკან თქვენაც გითხე, ბავშვებსაც გითხე. მოგწონთ თუ არა ეს თქვენი სიმძიმე, რომელიც ციგნებით ივსება. აღმოჩნდა, რომ არც თქვენთანაც არ მოგწონდათ ეს. არ სიამოვნებს ნამდვილად თქვენი დიდი, ესე რა ქვია, ჩანთა თქვენ ზურგს. ხო, ეს იწვევს ბევრ პრობლემას, მათ შორის ყველაზე ძიმეს, ეს არის ხერხემლის გამრუდება. ხშირად საყვედურობენ, რომ მაშინ უკთხოთ ყველა წიგნის მოტანასო. რა ვქნათ, ესეც ერთგვარად რაღაც გასასამართლებელია, იმდენად რამდენადაც ხშირია შემთხვევა, როდესაც თქვენი ვერ გაკვეთილი ისე უნდა წარმართოთ, რომ წიგზე იყოს დამოკიდებული. ერთი გადაწყვეტილება შეიძლება, ასე ვთქვათ, ერთი ხერხით რომ გასწავლოთ, რომ შეთანხმდეთ იქნებ ორნი როცა შეთხართ,
ნაწილი ერთმა მოიტანოს ციგნები და ნაწილი მეორე. თუმცა ხანდახან არის შემთხვევები, როდესაც დამოუკიდებლად უნდა იმუშაოთ. და ეს ხმაურს არ ნაკლებ ხმაურს გამოიწევს გაკვეთილზე. შემოქმედებითი ხმაური ყველგან მისაღებია, მათ შორის გაკვეთილზეც.